როლანდ ახალაია დაკითხვაზე არ გამოცხადდა. მოქმედი დეპუტატი და მისი თანაგუნდელები კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ ახალაია გამოძიების კითხვებს მხოლოდ საჯაროდ უპასუხებს. ნაციონალურ მოძრაობაში კი დღეს პოლიტიკურ დევნაზეც ალაპარაკდნენ და გაიხსენეს, რომ ზუგდიდის მაჟორიტარს არჩევნებამდე მისი კონკურენტი ირაკლი ალასანია ემუქრებოდა. უნდა უპასუხოს თუ არა დეპუტატმა გამოძიების კითხვებს და გაასაჯაროს თანამდებობის დროს მოპოვებული ინფორმაცია. ამ საკითხზე დღეს პარლამენტშიც იკამათეს. მოახერხებს თუ არა პროკურატურა დეპუტატების დაკითხვას. ზუგდიდის მაჟორიტარ დეპუტატს პროკურატურაში დღეს ელოდნენ, თუმცა დღის პირველ ნახევარში გახდა ცნობილი, რომ როლანდ ახალაია დაკითხვაზე გამოცხადებას არ აპირებდა. ის კითხვებზე პასუხებს მხოლოდ საჯაროდ გასცემს. მე მზათა ვარ ყველა კითხვას გავცე პასუხი, მაგრამ ჩემი სურვილია, რომ იყოს საჯარო ეს კითხვები, იყოს პასუხი საჯარო. იქიდან გამომდინარე, მე ვარ მაჟორიტარი დეპუტატი ზუგდიდის რაიონის და ხალხის მიერ არჩეული. საგამოძიებო სამსახურების მიერ დეპუტატების საქმიანობით დაინტერესება მთავარი თემა იყო დღეს საპარლამენტო გამოსვლებშიც. უმცირესობა ფაქტსა პროტესტებს და პასუხისმგებლობას ქართული ოცნების მთავრობას აკისრებს. ფრიანად ხელისუფლების და მართველი გუნდის პასუხისმგებლობაა, რომ ხდება სწორედ ამ მიმართულებით ადამიანების დაბარება, ადამიანების დაკითხვა და იმ პოლიტიკური დევნის კამპანიას, რომელიც აქამდე იყო გაშლილი, უკვე დაემატა ერთი კომპონენტი დეპუტატების დაბარება კანონშემოქმედებასთან დაკავშირებით. უმცირესობის პოზიციას ნაწილობრივ დაეთანხმა პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილმა დღეს კანონის შესაბამისი მუხლით წაიკითხა. პარლამენტის წევრს უფლება აქვს, ჩვენება არ მისცემს იმ ფაქტის გამო, რომელიც მას გაანდეს როგორც პარლამენტის წევრს. ეთანხმები ბატონ გიორგის, რომ პარლამენტის წევრი ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეძლებს თავისი ფუნქციების განხორციელებას, თუ მას არ ექნება ეს პრივილეგია. საგამოძიებო სამსახურების მიერ დეპუტატების საქმიანობით დაინტერესებას დადებითად აფასებს უმრავლესობა. ქართული ოცნების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ წარსულში ჩადენილ დანაშაულებთან დაკავშირებით პასუხი ყველა უნდა აგოს. ის, რომ დღეს დეპუტატია და პარლამენტის წევრია, ამიტომ ამ პრობლემებზე, ამ სამხილებზე, ამ ფაქტებზე პასუხი არ უნდა გასცენ? აქ შემოსვლამდე რომელიმე ჩვენი კოლეგა თუ დანაშაულ ჩადიოდა ან რაიმე საფუჭებდა, ზოგი გარეშე ანგრევდა და ზოგი სხვის ქონებას ხელყოფდა, ამ კითხებზე პასუხი არ უნდა გასცენ? დეპუტატობა არ არის ინდულგენცია, როდესაც არის კონკრეტული სამხილები. შანტაჟი და დევნა ასიაფასებს ყოფილი პროკურორი პროკურატურის მიერ მისი პერსონით დაინტერესებას. ის ტერორზე საუბრობს და ამბობს, რომ დაჭერით ჯერ კიდევ არჩევნებამდე ირაკლი ალასანია ემუქრებოდა. როგორც არჩევნების შემდეგ შემომითვალა ბატონმა ალასანია, მე მას დაახლოებით 15000 ხმით მოუგე არჩევნები, თუ არ ჩამოშორდებოდი არჩევნებს და არ ვაღიარებდი წაგებას, მემუქრებოდა დაჭერით. გამოძიების დეტალებში მე არავარ ჩართული და არ ჩემი კომპეტენცია მიმდინარე გამოძიებაზე რაიმე კომენტარი გავაკეთო. დეპუტატ როლანდ ახალაიას დაკითხვა სამეგრელო ზემოსვანეთის საოლქო პროკურატურაში მისი მუშაობის პერიოდს უკავშირდება. დაკითხვაზე ახალაიას გარდა ნაციონალური მოძრაობის წევრი დავით საყვარელიძეც დაბარებულია. მას გამოძიება რიყის გასხვისებას ედავება. გამოძიებასთან ახალაიას მსგავსად ისიც იმ შემთხვევაში ითანამშრომლებს, თუ დაკითხვა საჯარო იქნება.